სოფელი არნაგა და შენდეს. აი იგი არნაგა ვერანდეს. ახლა ეს მოხუნჩები რო წავალთ მაგალთად. ახალგაზრდები არიან. ეს სოფელს არ გახდეს ვერანა. ვისაც შანსი აქვს უნდა წავიდნენ და მიხედონ თავიანთ თავს. ამ სოფელში არაფერი არ იქნება. არა რა გააკეთო სიმ ახალგაზრდა. იდგეს ბიჟაზე და სიგარეტი ეწიოს. იმ სიგარეტსაც ხო შოუნა უნდა, ფული ხო უნდა. სად უნდა იმუშაოს აბა? 10 მასშტაბებელი 5 ბავშვია. წინათ 2 ის იყო. 2 სკოლა იყო. 150 ოჯახი იყო, 150 ოჯახი და 55 ოჯახი დარჩა. არ არც არის 55. 54 კაცი 40 მიტანებული დაუნიშნავი და გაუთხოვარია. რათა იცი? როები და პარენი შემიძლია. რო დავინიშნო ხალი მოიყონო ერთი ბეჭედ არ მომყიდო? სოფელში მაინც ჯობია, იმაზე რომ ბერიც ის ხდება, სიკვდილიანობა ვერ ხდება. უდანაშაულოდ რამდენი ადამიანი ხოცება ტელევიზორში რო უყურებს კაცს.